ჩემი შემოქმედების ძირითადი ნაწილი მაინც დამყარებული ადამიანზე და ადამიანის ფსიქოლოგიაზე. Მის შიშებზე, არ ვიცი, წარსულზე, ტკივილებზე, თავიდან ბოლომდე ადამიანი რასაც შეიგრძნობს, რასაც გამოცდის. Მაგრამ ძირითად შემთხვევაში მე ვარ ამ ყველაფრის რაღაც მთავარი წერტილი, არა იმიტომ რომ ჩემს გარშემო შეიძლება სხვა რაღაც არ. Უბრალოდ ეს არის ჩემი თავიდან ბოლომდე. Ჩემი შემოქმედება ვარ მე და ამ შემთხვევაში ის ყველაფერი რაც მაწუხებს, რაც მტკივა, რაც მესიზმრება, თუნდაც ყველაფერი გადმომაქვს სტილოზე. Ეს ნამუშევარი დავიწყე გუშინ. ეს არის ჩემი ერთ-ერთი სერიის გაგრძელება. ამ სერიაზე მუშაობ უკვე დაახლოებით 2 თვეა. Now I can sleep. ახლა შემიძლია დავიძინო. Და ვფიქრობ, რომ კიდევ რამდენიმე ნამუშევარი შეემატება ამ სერიას. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვობიდან მოყოლებული ვიცი რა მინდა ვაკეთო ცხოვრებაში, როგორც ყველა ადამიანის ცხოვრებაში, ჩემს შემთხვევაში ყოფილა მომენტები, როცა უბრალოდ დაიკარგე ან აღარ შეგიძლია რაღაც აკეთო. Მაგრამ ისეთ ადამიანად, როგორც ახლა ვარ, მაგაზე ძალიან ბევრმა, ასე ვთქვათ, მოვლენა მიმოქმედა. ისევე როგორც ადამიანებმა, რაღაც მომხდარმა ისტორიებმა, ჩემმა წარსულმა, ჩემმა მდგომარეობამ, ფსიქოლოგიურმა თუნდაც და ოჯახმა, მეგობრებმა, არ ვიცი. ყველაფერს შეაქვს რაღაც წვლილი. მაგრამ ვფიქრობ, რომ საბოლოოდ მაინც ჩემი დამსახურება ის, როგორი ადამიანიც ახლა ვარ. თუმცა წვლილი შეაქვს, რა თქმა უნდა, ყველაფერს და ყველას. საქართველოში ხელოვნებასთან დაკავშირებით არის ძალიან ბევრი პრობლემა. Თუნდაც ის, რომ არ ყავს დამფასებელი ადამიანი, არა მხოლოდ მხატვრობაში, არამედ ზოგადად ხელოვნების სხვადასხვა ჟანრში, და არ კეთდება ეს ყველაფერი ისეთი სახით, როგორი სახითაც უნდა გაკეთდეს. Და როდესაც ხარ შემოქმედი, მუშაობ, შენთვის ეს ყველაფერი არის ცხოვრება, ამით საზრდოობ და ასე შემდეგ, და საბოლოოდ ეს ყველაფერი არ გიფასდება, ძალიან მტკივნეულია. Და ამ დროს არსებობს ქვეყნები, სადაც პირიქით ხელოვნება ყველაზე დაფასებულია. Და თუ კი რაღაცის მიღწევა გინდა ცხოვრებაში, რა თქმა უნდა გაგსურვილი, რომ წახვიდე იქ, სადაც ამ ყველაფერს დაგიფასებენ. Რაც შეეხება მომავლის გეგმებს, ზოგადად გეგმებზე საუბარი არ მიყვარს, მაგრამ პირველ რიგში ბევრ მუშაობას, წინსვლას, ნახატების და ჩემი შემოქმედების განვითარებას, ჩემს განვითარებას და ალბათ გამოფენის გაკეთებასაც პერსონალურის. Რაც შეეხება შორეულ გეგმებს, რაღა დაგიმალოთ და ძალიან მიზანსწრაფული, მიზანდასახული და ამბიციური ადამიანი ვარ, აქედან გამომდინარე მაქვს ბევრი გეგმა, რაც საქართველოს ნაკლებად ეხება, მაგალითად საზღვარგარეთ სწავლა, იქ მუშაობა, შემოქმედების კუთხით და ნუ ძალიან ბევრი ისეთი რაღაც, რაც დაეხმარება ჩვენს შემოქმედებას.